როგორ ჯანდები მაგრამ შეიძლება როგორ ბატალიონს და ორ გაიორია შეფერხებები რა. ავღანეთ და თქვენთან დაფინანსება რომ იჭედება. გაწყობილია მარტო იმ ხალხზე, რომლებიც ადგილზე ყავს. ეს არის სარეზერვო. ეს წყალი ჩამოვა. კარადები გააქვთ თუ არა? აი ეს წყალი ზევითაც ესეთი ანალოგიური ყისაა. პრაქტიკულად არ გააქვთ ვალი, შევას არ ქვია ვალი. კარადები ფილმს გვახამთუთოს. ეს აბა ეს კარგი ფირმა? დიახ. და ორი ქვედანაყოფი სამყოფისა და აგრეთვე ჯგუფი აქ ბუნებრივია მნიშვნელოვანია იმით რომ PFP სერტიფიცირებული ესა ბაზაა სადაც საერთაშორისო სტუდენტები ჩამოდიან ამიტომ ეს ჩვენი სახეა და გვინდა შევინარჩუნო და კიდევ უფრო განვავითაროთ მე ძალიან კმაყოფილი ვარ იმით როგორი მომზადების დონე აქვს როგორია აქ თვითონ საგანმანათლებლო სისტემა ჩამოყალიბებული მაგრამ აუცილებელი იქნება მხარდაჭერა საჩხერის სამთო მომზადების ბაზის ამას ჩვენ გავითვალისწინებთ ჩვენი ინფრასტრუქტურული ცვლილებების პროექტში რაც შეეხება სენაკს თვითონ გვარდიის შენობასაც გვარდიის ასე ვთქვათ ქვედანაყოფსაც და ფოთსაც აი ფოთში არის სავალალო მდგომარეობა კატასტროფული ვიტყოდი ამიტომ ამის ერთ-ერთი პირველი იქნება რასაც ჩვენ შევეცდებით რომ ან ლოკაცია შევუცვალოთ ან ადამიანურ პირობებში ვამყოფოთ ჩვენი სამხედრო მოხელეები პრობლემები ყველგან არის, მაგრამ რაც მთავარია სამხედროებში არის ძალიან დიდი ნება, სურვილი, რომ ეს ყველაფერი ძალიან სწრაფად შევცვალოთ ერთობლივად. ჩვენ პრემიერ-მინისტრთან, ფინანსთა მინისტრთან მქონდა უკვე სერიოზული საუბარი იმაზე თუ რა თანხები დაჭირდება დამატებით ბიუჯეტს გარეთ, რომ ინფრასტრუქტურის ელემენტარული მოწესრიგება ამ წელს მოვახერხოთ. ასევე ჩვენ დავიწყებთ უკვე ჩვენი საბრძოლო მზადყოფნის კიდევ ერთხელ შემოწმებას ერთად გაერთიანებული შტაბის ხელმძღვანელობასთან ერთად რომ ვიცოდეთ რომ საქართველოს შეიარაღებული ძალები ნებისმიერ მომენტში მზად არიან მათზე დაკისრებული ამოცანები გადაწყვიტონ.